ანუ ასე მგონია, რომ ის მიმაწვიმდა მარტო, ანუ ინტენსიურად მე. კი, რა მაგარი იყო. გემრიელად წვიმდა, აი ძალიან მაგარი იყო, რაღაცას რო გაივლით ხო და- გუბეს და თბილი წყალი გესხმეოდა ფეხებში და მოკლედ, ფეხებს გიწევდა. ხონამდე რა არ ვიცი რომელი სოფელი იყო, მათხოჯი გავიარეთ და რაღაც მაღაზია დაგვხვდა და ამ ბიჭმა გიორგი მოდიო გავაჩეროთო, რომ რუკას ჩავხედოთო და მე ვთხარი, კაი მეთქი ჩავხედოთ რუკას. და მაღაზიასთან ვიღაცა ორი გოგო იყო და ძალიან სველები ვიყავით ეხა ხო ვერ მოვკიდებ ტელეფონი, მაგის ტელეფონი აირია და ჩემ ტელეფონი გვენახა. და ჩემ ტელეფონი ცელოფანში იდო და მაგიტომ არ იყო რა ისეთი სველი არ იყო, უბრალოდ ჩვენ სველი ხელები ქონდა და ვიღაცა ორ გოგოს დაუძახეთ, რომ აი დაგვეხმარეთ რა, აი მაღაზიიდან გამოვიდნენ და ამ გოგომ ტელეფონის გახსნასაც ვიღაცას. ხო, ტელეფონი გავახსნეინეთ. აი, სველი მქონდა და ხო ურევდა რა ტვინში ტელეფონი და ამ გოგოებს, ნუ კომუტი გავახსნეინე ამ გოგოს. მეთქი ეს რა ქვია, ეს გამიხსენე ხარ უკა ესე, ხო და ასე თან მოკლედ ასისტენტები ხო თან ეხა ხო და უკეთ მადით კომუტი რო გავიხსნო. კომენტი გამიხსენიები. დაგვეხმარა. მშრალი ხელები ხო არ გაქვთ? მშრალი აუ მართლა ხო და ნუ მანდ უკვე ალბათ დაისტრესა რა ეს. აბა რა მექნა? ანუ არა გადარჩენის ინსტინქტი ჩამერთო. მაგარია, მე არ მიქნი ეგეთი რამე არ არის. მე სველი მქონდა ხელები და მე დავადებდი. იცი რატომ სველს რო კიდევდი მირბოდა რა, აი, რა ვიცი რაღაცა ისე. მესმის ყველაფერი უბრალოდ ძალიან მაგარი იყო, ნუ მოკლედ ეგ გოგოები და თან ხო დავინახე უკვე რომ გზა. ის რა ქვია, თან უკუნეთია ხო? კაი და ხონამდე მაგედან ჩავედით იქვე ხარ თუ რა, ანუ იმაზე ხარ თუ წრესთან ხარ თუ და წრიდანო პირდაპირ წყალტუბოსკენ წახვალთო. 200 მეტრი არ გქონდა გავლილი და გიორგი დაყარა ფარხმალი. ანუ არაო, ვეღარ გავაგრძელებო, სამწუხაროდ რა. ხო და შენც არ გირჩეო, ვერ უყურებო რა მინდი არისო და არ გირჩეო რომ წახვიდეო და თან სიბნელეშიო და რაღაცა და გადარჩიო რა, ან ტაქსი წავიდეთო, ანუ მშობლები მომაკითხავენ ან რაღაცა იქნებაო და და მარიკ ამ დროს რა მიდი? რა? რა მითხარი? რა მითხარი? ანუ ხო და არა მეთქი რა, ანუ არც რევეტის რა მინდია. ხონიდან რაღა იყო. აი ხონიდან ეხა წყალტუბო იყო დარჩენილი. რავი, რამდენი კილომეტრი იყო, არ ვიცი. შესივდა თუ დაიღალა? ყველაფერი ერთად, რა ვიცი, ანუ შეეშინდა რომ არ გაციებულიყო რა. ფილტვების ანთება და რაღაცა, ნუ თან ალბათ რა, არ ვიცი რა, მოკლედ აღარც მიკითხავს ეხა რატო შეიძლება მეთქი და თუ რომ მითხრა რომ გავჩერდი, მე ხა მაგის დროს არ მქონდა რომ იქ დამერწმუნებინა რომ მოდი გააგრძელე. კაი, მე ვთქვა ხა თავის გადაწყვეტილება არის ხა, მართლა პირველად ვნახე 2 წუთის წინ და ხა ხო არ ვეტყოდი წამომყევი ბოლომდე და აი მანდ ჩამერთო, მარი არ ვიცი რა ჩამერთო. ბრძოლის ანუ შიში საერთოდ არ მქონია, არც ერთი წუთით. ანუ არც შიში, არც ძაღლები, ყველაფერი დამავიწყდა. დაჟე აი ია მიცის რომ აღმართები, მე რო აღმართს ხედავ, ტვინში ბეკეტება რა, ანუ არ მიყვარს დიდად აღმართები და აღმართი. აი მე აღმართი. ველოსიპედზე.